საქართველოში ბავშთა პირველი ჰოსპისი გაიხსნა. სოფელ დიღომში ჰოსპისის მშენებლობა 2015 წლის ოქტომბერში ფონდღია საზოგადოება საქართველოს ინიციატივით სამედიცინო კორპორაცია ევექსის პირველადი ფინანსური შენატანითა და საქართველოს პრეზიდენტის სარეზერვო ფონდის დახმარებით დაიწყო. ბავშთა ჰოსპისი ოჯახური ტიპის დაწესებულებაა, სადაც პალიატიურ მზრუნველობას გაუწევენ ქრონიკული და უკურნებელი სენით დაავადებულ ბავშვებს. მომსახურება უფასო იქნება. ბავშთა ჰოსპისი სამ ძირითადი მიმართულებით იმუშავებს: 24 საათიანი მომსახურება ერთდროულად 10 ბავშვისა და მშობლისთვის, დღის ცენტრი, სადაც ბავშვები და მათი მშობლები დილიდან საღამომდე დაყონდებიან და საჭირო მომსახურების მისაღებად, ასევე შინზრუნვის სამსახური, რომელიც ბინაზე მოემსახურება ბავშვებს. ერთი წლის მანძილზე ჰოსპისის მშენებლობისთვის 1 მილიონ ლარზე მეტი შეგროვდა. ცენტრი არის ფაქტობრივად ანალოგი იმ ცენტრების, რომლებიც არის განვითარებულ ქვეყნებში. სამი ტიპის სერვისი იქნება: იქნება 24 საათიანი მომსახურება, შინმოვლის სამსახური, დღის, ასე ვთქვათ, დღის სტაციონარი, სადაც ბავშვებს გაუწევენ როგორც და მათ მშობლებს და ოჯახებს, როგორც ფსიქოლოგიურ დახმარებას, ისე სამედიცინო დახმარებას, რაც სჭირდება. პედიატრი პალიატური მზრუნველობა პირველად ზოგადად შინზრუნვის კომპონენტი დავითვა 2015 წლის ჩვიდა. დღემდე მსახურებით სრულად 55 ბავშვი. უბრალოდ ცლად პროექტისა და იმ სერვისის შესახებ, რომელსაც იგი ბავშვებს თავაზობს, მომამბის პირდაპირ ეთერში ქეთევან ხუციშვილი ფონდღია საზოგადოება საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი ისაურებს. მოგესალმებით, ქალბატონო ქეთევან, გმადლობთ, რომ მონაწილეობთ დაწესებაში. მოგესალმებით და გმადლობთ, რომ დაინტერესდით ჩვენი თემით. დღეს ჩვენთვის მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. ის მშენებლობა, რომელიც დაახლოებით ერთი წლის წინ დაიწყეთ, დღეს დამთავრდა და ჩვენ საშუალება გვაქვს გახსნათ ჩვენი ჰოსპისი და უკვე უახლოეს დღეებში ბავშვებით შემოვიყვანოთ. ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით ის, რომ ეს იყო უნიკალური პარტნიორობა, უნიკალური პარტნიორობა სახელმწიფო სექტორს, ბიზნეს სექტორსა და არასამთავრობოებს შორის. იმიტომ რომ ამაში ჩართული იყო როგორც პრეზიდენტის ადმინისტრაცია, მისი სარეზერვო ფონდი, ასევე რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი ბიზნესი, ჩვენი ფონდი და სხვა არასამთავრობოები. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ ძალიან ბევრი პიროვნება მონაწილეობდა: სტუდენტები, ხელოვანები, კერძო პირები, ბიზნესმენები, რომელთა სავიანთი სხვადასხვა ტიპი თანხა შესწირეს ჰოსპის. ერთად ჩვენ მოახერხეთ ის, რომ დღეს ჰოსპისი უკვე გაიხსნა და მალე სრულ ფუნქციონირებას დაიწყებს. იგი მალე უკვე შეძლებს, რომ სამი მიმართულებით მოემსახუროს ბავშვებს, რომელიც საგანგებო მზრუნველობას საჭიროებენ. იგი შეძლებს დაახლოებით 50-60 ბავშვის მოვლას წლის მანძილზე და მომავალში, რა თქმა უნდა, ჩვენი იმედი გვაქვს, რომ მსგავსი ჰოსპისები სხვაგანაც გაიხსნება. სამწუხაროდ 50-60 ბავშვის მოვლა არ ყმარა, ჩვენმა კვლევამა ჩვენა, რომ საერთო ჯამში წლის მანძილზე დაახლოებით 800 ბავშვს ესაჭიროება ამ დაგარიზულმა. ქალბატონო ქეთევან, რა თანხების, რა სახსრების მოზიდვა არის აუცილებელი იმისთვის, რომ ეს მიმართულება საქართველოში კიდევ უფრო გაძლიერდეს? დღეს გაიხსნა საქართველოში პირველი ჰოსპისი და არის აუცილებელი იმისთვის, რომ კიდევ რამდენიმე გაიხსნას, ვინაიდან როგორც თქვენ აღნიშნეთ, 800 ბავშვზე მეტი ჭირდება პალიატიური მზრუნველობა. მე შემიძლია ვთქვა, რომ აი ეს ჰოსპისი, რომელიც არც თუ ისე დიდია, გარკვეული თანხა, რა თქმა უნდა, მისი შენებლობა დაჯდა. ეს მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯა, მაგრამ ის ძალიან მაღალი დონისაა და ძალიან მაღალ სტანდარტებს შეესაბამება. რა თქმა უნდა, ყოველწლიური ფუნქციონირებისთვის მას კიდე გარკვეული თანხა ესაჭიროება, მაგრამ აღარ იქნება საჭირო ესეთი ოდენობით თანხა, რომელიც თავიდან ჩაიდო შენებლობაში. მისი ფუნქციონირებაც ახლა შემოწირულობებს და იქნება დამოკიდებული. ვერგან არსებობს. ბატონო, მისი სამომავლო ფუნქციონირება ამ ეტაპზე შემოწირულობებზე იქნება დამოკიდებული. ამ ეტაპზე ძირითადად დამოკიდებული იქნება შემოწირულობებზე. მე მინდა ვთქვა, რომ მსოფლიოში ძალიან ბევრგან, ძალიან წარმატებულ ევროპულ ქვეყნებშიც ძირითადად ამგვარი ჰოსპისები შემოწირულობით არსებობენ, თუმცა ყოველთვის არის ის ხალხი, რომელიც მზად არის სერიოზული თანხა შესწიროს ჰოსპის. ეს არის ის თემა, რომელიც როგორც აღმოჩნდა საზოგადოების სრულიად სხვადასხვა ფენებს აერთიანებს, ის თემა, რომელიც ყველას აღელვებს. მით უფრო რომ ყველას კარგად ესმის, რომ რამდენიმე თვეს რომ მქონდეს ბავშვი დარჩენილი, თითოეულ ეს თვეები თუ წლები უნდა იყოს ხარისხიანი, ბავშვს უნდა ქონდეს მაქსიმალური კომფორტი და უნდა მგნობდეს სიხარულს. ქალბატონო ქეთევან, რამდენად ეფექტური არის პალიატიური მკურნალობა? ჩვენ საუბრობთ საკმაოდ ძნელ სენტრალურ
საქმე ის არის რომ პალიატიური მზრუნველობა თავის თავად არის მრავალპროფილიანი. იგი გულისხმობს ერთი მხრივ ადამიანისთვის, ბავშვისთვის ამ შემთხვევაში შემსუბუქებას, მდგომარეობის, ასევე მისი ოჯახისთვის ფსიქოლოგიური დახმარების გაწევას და ფიზიკურად მათთვისაც გარკვეული ამ სიმძიმის შემსუბუქებას. ჩვენ ვერ ვიტყვით რომ ეფექტურს თუ გულისხმობთ სრულიად განკურნებას ან დაგვარამეს ვერ დავიბრალებთ, მაგრამ ეფექტურია ის და მნიშვნელოვანია ის რომ ყოველი დღე ამ ბავშვისა გაცილებით უფრო ხარისხიანია ვიდრე სხვა პირობებში იქნებოდა. ხავდო ქეთო, თქვენ აღნიშნეთ რომ ჰოსპისი ультра თანამედროვე არის, ის ჰოსპისი რომელიც დღეს გაიხსნა. ვინ არის პერსონალი რომელიც ამ ჰოსპისში იმუშავებს ბავშვებთან? პერსონალი არის, მინდა ვთქვა, ძალიან კვალიფიციური და ჩვენ მათ მომზადებაზე უკვე ვიზრუნდეთ. მათ ჰქონდათ საშუალება რამოდენიმე ქვეყანაში გაევლოთ ტრენინგი, იმისა თუ როგორ უნდა იმართებოდეს სწორედ ბავშთა ჰოსპისი. აქ არიან ძალიან მაღალკვალიფიციური ექიმები, ექთნები, სანიტრები და მომავალში ალბათ კიდევ უფრო გაფართოვდება შტატი. მე მართლაც ვამაყობ იმ დონით და იმ ხარისხით, იმ განათლებით, რომელიც აქვთ ჩვენს ჩვენი ჰოსპისის თანამშრომლებს. ქავტონ ქეთევან, რა სახის მზრუნველობას აერთიანებს პალიატიური მზრუნველობა? რა სახის პროცედურებს აერთიანებს? იცით რა, ეს ძალიან ბევრ ამას მოიცავს. მით უმეტეს, მით უფრო თუ სად არის რაზია საუბარი. შინზრუნვა, აქ იქნება ჯგუფი, რომელიც შინზრუნვით იქნება დაკავებული. შინზრუნვისას ძალიან ბევრი რამ შეიძლება დასჭირდეს ბავშვს და ჩვენი ექთანი თუ ექიმი მზად არის, რომ როგორც ყოველდღიური პროცედურები ჩაუტაროს, აგრეთვე გარკვეული კურნალობის სახეობასაც მიმართოს. ასევე აქ დღის ცენტრში ბავშვებს თქვა ისეთი დორთული მკურნალობა არ დასჭირდებათ, მაგრამ იმ პალატებში, რომელიც აქ არის უფრო მძიმე დაავადებული ამ მძიმე მდგომარეობაში ყოფი ბავშვებისთვის, იქნება სრული სპექტრი, შეიძლება ითქვას, მკურნალობისა, ყველა ის საჭიროება, რომელიც ბავშვს ამ მომენტისთვის ექნება. იქნება ეს სუნთქვის გაიოლება, თუ საკვების მიწოდება სხვადასხვა მეთოდით და ასე შემდეგ. ქალბატონო ქეთევან, საინტერესო არის ასევე მიმართულება, როგორ შეირჩევიან ჰოსპისის ბენეფიციარები. მოთხოვნა იმაზე დიდი არის, ვიდრე ჰოსპისს შეუძლია ახლა ამ ეტაპზე რომ დაახლოვოს. მართალი ბრძანდებით, მოთხოვნა როგორც ჩანს მეტი იქნება, მაგრამ უნდა ითქვას რომ ეს ჯგუფი ნოლიდან არიწყებს. სწორედ ეს ჯგუფი შინზრუნვით იყო დაკავებული ერთი წლის მანძილზე და მათ უკვე ყავთ 26 ბენეფიციარი. ამიტომ პირველები, ვინც შემოვლენ აქ დღის ცენტრშიც და პალატებშიც, ნაწილობრივ ეს იქნებიან სწორედ მათი ბენეფიციარები და შემდეგ გარკვეული შერჩევით, ეს უკვე სპეციალისტების საქმეა, სიმძიმით და აგრეთვე იმით თუ სად უკეთ შემსუბუქდება სიტუაცია, ის მიიღებიან სხვა ბავშვებიც. ქალბატონ ქეთევან, როგორ უნდა მოიქცნენ მოქალაქეები, რომელსაც უნდათ ამ საქმეში გარკვეული წვლილი შეტანა? ვის უნდა მიმართონ მათ და როგორ შეიძლება ამ საქმეში ჰოსპისს აქვს საიტი. დიდი მადლობა ამ კითხვისთვისაც. ჰოსპისს აქვს საიტი, საიდანაც პირდაპირ ონლაინ შეიძლება შემოწირულობა. ჰოსპისს ყავს ძალიან ესეთი თავდადებული სტაფი და მათთან პირდაპირ შეიძლება დაკავშირება, იმიტომ რომ არა მარტო ფულადი თანხით შეიძლება ჰოსპისის დახმარება, შეიძლება მოხალისეობით, შეიძლება ბავშვებთან მოსვლით, მათი გართობით, ბევრი რამის გაკეთება შეიძლება ძალიან და ჩვენ ყველა ტიპის თანამონაწილეობას მივესალმებით. ძალიან ადვილი იქნება სწორედ ამ საიტის ნახვაც, იმის ნახვაც, რა ტიპის საქმიანობაა და სად შეიძლება დახმარება. სრულიად განსხვავებული შემთხვევები ჰქონდა, შემთხვევები, როდესაც ბიზნესმენი თქვა თავის დაბადების დღეს მთლიანად უძღვნიდა ჰოსპის, შემთხვევები, როდესაც ახალგაზრდები ონლაინ ფეისბუქით კრებდნენ ფულს. ძალიან სხვადასხვა და შეიძლება ითქვას ინოვაციური მიდგომებიც კი იქნა გამოყენებული. იმედია სულ უფრო მეტი და მეტი ადამიანი ჩაერთვება ამ მიმართულების ხარდაჭერაში. ქალბატონ ქეთევან, მადლობთ რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა წარმატებებში. დიდი მადლობა თქვენ. ქეთევან ხუციშვილი, ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი.